სიამოვნებს და ესე იგი. არა, არც იყო. სულ ხო, სულც აღარ მგონია რომ გამოსწავლავდეს. არა, მალე თავადან. რაღაცაზე ხარ რომ მოიცა. არა, ძალიან მინდოდა, ამას ვერ გამოვაკლდებოდი. ესაც იდეალური გვალი აქვს მარისკია. ხო, ფრენა კი. შუაგულში. არ გეწებება ეგრე. ესე ისე რა ქვია. აი, თერაპია, აი და ახლა წავა. და როგორ კი, ძალიან პატარა. მე მინდა გაბრტყელება. სულ გინდა უვალი შეგვიძლია ეგ უვალი რო იყოს. იყო თუ გინდა რა პრობლემაა. არა, მე არ მიყვარს. არა, ახლა გადაუმული და მერე მე გადაუმული. თუმცა დასაწყისში შეგამჩნიე რომ აპირებს. ხო, და რა, რაც რომ გამეტყობა წიგნის კლუბიდან რო ვარ. ჩემი ხელოვნების ნიმუში უნდა დავაფიქსირო. ძალიან მომწონს გოგოებო. ცოტა უფრო რუშები მინდოდა გამეკეთებინა. აი, რუშები ეხლა გავენახეთ ნაშრომები. მოდი. ამის რა ლამაზია. აუ, ნახე ნინოსი როგორი კაია, ანუ ღრმა არის და მომწონს. ზოგა პატარა, ზოგა დიდია. ხო, ყველას ის არ და ახლა ლეგენდარული თეფში. ნინო ვარ. დავქნიე ხელი. დავქნიე ხელი. ხო შევქნე ხელი კიდევ. გარდაგრიპია. ნახეთ, რამხელა დამახვედრა, იმდენი ვეწუწუნე და იმდენი ლექსები უძღვენი და სიმღერები, რომ აჰა. მოვიდა და ანბოქსინგი გვაქვს ისეთი საყვარელი, ჩახედე მაკუნა. ჩახედე რა ლამაზია. მე მე რამხელა. ეს არის მგონი რაღაც არ ვიცი წიგნი, არ ვიცი ბლოკნოტი, არ ვიცი რაღაცა ძალიან მყარ. ის რაც შენ გიყვარს. არა, შოკოლადებია. აუ, ყველას ვერ გავხსნი მე. გავხსენი, ველოდებით. სახლში ასე უნდა წავიღო. კარგი, ყველაფერს ჩავხედოთ ახლა ჩვენ. მაგრამ წელი გვინდა მაკუნა. გაქვს. აჰა. ახლა აქ შევხვდეთ. ვაიმე ეს რაღაცა სუვენირია. ასე ვერ ვნახავ, ყველა უნდა დავგლიჯო. ვაიმე რამხელა. ნახე პროსტა, აი როგორი ახ თან მადამ კოკო, ვინ შეიძლება იყოს მადამ კოკოს ჭიქებით და ამით, ა? დედუქციური მეთოდით. აი ჰა, ყველაფერი გავბრტყნე. აი არ ვიცი რა. შეხედე რამდენი მოიტანა. ოღონდ თუ ვინმე მეხუმრება და სანტა არ არის. ვაიმე ჩემი სახლი დღეს აივსება პროსტა თუ ვინმე არა, იუსკში ყოფილა ჩემი სანტა, მაგრამ მარტო მადამ კოკო არ. მადლენა შენ ხო არ ხარ? ო, არ შევართვინე კაცო, უბრალოდ სიმღერებს უძღვნიდი. მენანება გასახევად ისეთი შეკუთული აქვს, რომ პროსტა აი ძალიან მენანება. აი ეს რაღაცა ძალიან ლამაზ ყუთში დევს. რა არის არ ვიცი. მაკუნა. რა არის, აბა ვნახოთ. მოვედი, მოვედი. ძალიან ლამაზ ყუთში დევს ეს სუვენირი იქნება ეს. ვაიმე რა მაგარია. კარგია. ეს წავიდა იყიდა და ყველა სხვადასხვა შეაფუთინა. რა საყვარელია, ღმერთო ვინა. ქალია თუ კაცია შენი აზრით მაკუნა? ა? გოგო. გოგო გგონია შენც ხო? ამას ბიჭი ვერ მოახერხებდა ხო? არა რატო, ჩვენი ბიჭები მოახერხებდნენ. რა არის, როგორ მცხვენია? ძალიან მცხვენია. ღირდა ლოდინი ამდენ ხანს. ძალიან მცხვენია, აი ძალიან მცხვენია, ოღონდ მართლა. მადო შეხედე არ მთავრდება. ვაიმე, ვაიმე, ეს ვინ თქვა საშობაო წიგნის ყიბა მინდა? მადლენა, შენ ხო არა ხარ მართლა? ეს არის ჩემი უსაყვარლესი საშობაო წიგნი, რომელსაც, ნუ საანხალწლო წიგნი, რომელსაც ყოველ წელს ვკითხულობ. ეს შენი მართლა ეგ წიგნია. ყოველ წელს ვკითხულობ და მე აი ეს ვუთხარი მადლენას წინა კვირაში. აბა, აქ ხო არა ხარ? სანთლები ნახე რა ლამაზი აქვთ ხო? შეხედე შეფუთვას. მე ვარ, მე. არა, მე ვიცი. წინა კვირას გეფიცები მადლენას ვუთხარი, რომ აი ეს წიგნი ყოველ ახალ წელს მე ამ წიგნს ვკითხულობ. მინდა გითხრა, ვიზეც ჩემ საკუთარ თავზე მქონდა ეჭვი, ისაა მე მგონი. ვაიმე ღმერთო. ხო. ანუ შეუძლებელია პროსტა ესეთი ანბოქსინგი რომ. ვინა ეხლა ნუ იცი. აუ ეს ყველაზე დიდია. ეს რა იყო ეხლა? ანუ იცით ესე რაღაცა აი ეს წიგნი მაფიქრებს ეხლა. ვაიმე ეს რა მაგარია რა გაიგონა მე რო აქ ვთქვი, მადლენა. ანუ დედუქციური მეთოდი ჩართე, ანუ აქ ზის? დასრულდა? ვაიმე, საყვარელი რაღაცაა ღმერთო. ჩემი სახლი დღეს აივსება ამდენი წყნემაფლი. შენ წარმოიდგინე და ეს მჭირდებოდა ლარნაკის შესადებად, რომ ჯოხები ჩამერჭო და აი ესეც კი მომივიდა. აუ როგორ უნდა გადავხადო მადლობა, ნახე. აუ რა ლამაზია. ამის გავაკეთებ ჩაიდანი. და ზუსტად ამის თეფშები მაქვს. ვაიმე ცუდად. ანუ ეს მაკნატუნები ახლა კაი ესეც გავხსნათ. ესეც გავხსნათ, ამან ლადა ასწავა გოგო. რა საყვარელი სანტა მყავს. ანუ იცის ვისთან მიქონდა. მე ყველაფრის შეფუთვა რომ ყველა წითელ ფერში როა. ანუ რა გავაკეთო? აი რა გავაკეთო მითხარით ახლა? ახლა კაია ნინო და ანუ წეხან იქ ქვევით არ ჩანს სილამაზე. ეს რაც ოთახის. და ირგვლივ ჭრა რო არა აქვს და მოხრა აქვს ძალიან კაი. აკეთებს პირველ ხაჭაპურებს და არ შემიძლია. აქ შეახედე. დედა, სუფთა პატარა გულიკო, დედო, თმებიც რამე რა ქონჩილი აქვს. ეს ნახეთ რა კარგი აფუებული ცომი გამომივიდა ძალიან გვანახე, გვანახე. ეს არის ჩემი პირველი ცომი. ანას პირველი ხაჭაპური, სად შემიძლია? ჩემი პატარა ბავშვის პირველი ხაჭაპური. ვემზადებით სანტაობისთვის. ყველას რომ უკავია ხელში რაღაც. შენ თვალი როგორ გაქვს? ის არის. რა ლამაზად დავქხო მარი. საჩუქრები დავადე და ცოტა გადავხოთ მე მაგიდას რა გახსოვს. აუ რა ლამაზია. ძალიან სილამაზეებია გოგო. ლელა როგორ გიხდება წითელი ფერი? მოდი, მოდი, 1 2 საჩუქრები რომ გამოჩნდეს ისე ვიღებ გოგონებო რა. არა, მაქვს მის სამზარეულოს კეისი თუ ამას ვერ ავადებ კეისი. იცი, ასე დამდგარი არა. შენმა ტორტმა უდიდესი სად გავიგე საიდან? ის რატო არ გვაქვს? არ ვიცი. ვიქტორიანული ეპოქა ინგლისის ისტორიაში ალბათ ყველაზე მკაცრი და პურიტანული ეპოქაა, როდესაც ფაქტობრივად აი გრძნობები ითვლებოდა რაღაცნაირ უკადრის საქციელად და გრძნობების გამოვლენა და გრძნობებზე ლაპარაკი ხომ საერთოდ ნუ ძალიან მიუღებელი რა. ჩემი საღამო ესე გამოიყურება. არ ვიცი, ვფიქრობ ნაძვისხი გადავაკეთო. ვკითხულობ აი ამ წიგნს, რომელიც დღეს შევიძინე და უნდა მივირთვა აი ეს. ეს არის ჩემი საღამოს გეგმები. ნუ, სახლი რომ დასალაგებელია და ასე შემდეგ, მაგას არ ვიმჩნევთ, არც მე მიმჩნევთ, როგორი სახე ახეული ვარ, მაგრამ შეგიძლიათ აი ეს შეიმჩნიოთ. აი ესეთი მხიარულებები გვაქვს. მე ვიტყვი ერთ თუ შეიძლება. შეგვიფასებს ამ ღვინოს როგორც ექსპერტი ალკოჰოლური სასმელების. ეკას ღვინო შეფასება არ შეიძლება. მოვედი. მედი აბა. I send you. ჩვენ ეხლა ვნახავთ ისა რა ქვია და. მოდი. ხე, მაკუ. რა ქვია დამარხული როგორ კაცშია? როგორ ჭურშია დამარხული შენ მინდა მომიშლე და ღამე იმ ფოკუსს გავაკეთებ. ნეტა შენ და მოდი, მოდი, შემიძლია. მოიტანა ადამიანი და მიდი იქეთ. უკან მოწიე და უფრო გადგებია. გოგონი, ვერ ვნახე დინი. აუმარჯოს! სულ მაგრად ვიყოთ სულ. ბედნიერი ახალი წელი მეგობრებო. ხვავის, ბარაქის, ბედნიერების წელიწადი გვქონოდეს 2026 წელი ბევრი წარმატებები. გაუმარჯოს! არის და აი ის რაც 2025 წელს აი რო დაიწყო რაღაცის გაკეთება გვინდა და ასე შემდეგ, ხო? 2025 და ეს ფიფი თავნება დუჭებზე რომ ადნება შენი კოცნა მგონია. დინდილა ოდელა დინდილა ოდელა ნა ნა დინდილა ოდელა დინდილა ოდელა ნა ნა. კამერაში არ გამოაჩინეთ. როგორც იქნა ახალი წელი ერთად. ჩემი გოგოები. ნაძვი ისხვე ანა. აიკრძალაო. შემდეგ ახალ წელს იმედია აქ არ ვიქნები. თბილისში ხო? Yes. ჩემი კუდრაჭა. ჩემი კუდრაჭა ნაძვის ხე. აგერ არ მევიდა. წამოვედი სანში. რა სულელი ხარ? ეს არის ჩემი კამერა. რომელიც მეორე იყოს უყურს, აი არა აგიო. რა სულელი ხარ? შენ თავს ვიცი. შენ შენ? მაგრა ხარ რა გინდა? კიდევ ცოტა ვადე. შენ ვარ? აი, სხვა თვით ავცდით. ცოტა ავცდით. აქედან მეგობრებო, აქედან გვერთვება ბებია. გამარჯობა გულაჩკა, გილოცავ დღესაც. და სულ და სულ. აკლი ხარ ოჯახს. გესმის? როცა დაბადების დღე. თქვენ რო ხრინავდით, თვითონ მას მე ველაპარაკებ ის. იკა, მაგარი გეცინება ხო? იცი, ვიცი, კვალული. ნახე როგორი კამერა მაქვს, რომ ესე ბავშვები რო ქვია. ხო შემოტრიალდება და ერთად დაგვინახავს. მოდი, კაი რამე არის? ეს შვილები. ჩემოდი. მე თამაშ უნდა მგონა. ხო. ჩემ საყვარელ სახლში ახალი წელი 1 იანვარი. დედიკოს გამომცხვარი ხაჭაპურები. სახლი დაეწყო სტუდენტ და დავძინო მე. რა პალაჟენი აქვს დამარებული როგორც უყურე? დედაქალაქში რა ვერა საქმე ის მიხარ რა რო ის რო შველება. შენ ქალაქიდან ჩამოსული კაცი ხარ და ვიდრე ერთი ორი სიტყვა. სამი წელი არის. არა? აუ რა იმედებს შეუყარებს უყურე? გილოცავთ ახალი წლის დადგომას, ბედნიერება, სიხარული, ჯანმრთელობა, სიყვარული ქონებოდეთ, გამრავლება ქონებოდეთ და ყველაფერი სასიკეთოდ განხორციელებული იყოს. შემდგარი იყოს წელი ხვავრიელი და რაც მთავარია სიმრავლის და სიყვარულის მომხმარებელი. გაიხარე. გასაცხოვრებლად გაკვირვა და კაი ყოფილი, საცოლეებს გააცოლე და მოყვანა. ჩვენ სადაც არ მეჩქარება. ირაკლი ვერ სტოპი ახლა აქედან რა. გავაგე გადრება, იდინე მოგიქცევ ჩემითა. და სიხარული მოეტანას 2026 წელს ჩვენ და ჩვენი ოჯახებისთვის, სრულიად საქართველოსთვის, მთელ მსოფლიოს მშვიდობა ყოფილიყო. რა გილოცავთ? კაი წელი დაგვგობოდეს. გილოცავთ ყველას. ყველას მოგილოცავთ. უკვე დამდგარ. 26 წელს. გაწვრილებული იყო მე მგონია მშვიდობის, სიკეთის და მერზინობის და კეთილდღეობის მომტანი იქნება. აი ამასობაში ისე ვიდეოს იღებ. ერთი მახინა იგი რო გვქონდა, გადამღები იგი გავუყავი. მეგობრებო, ჩვენ მოვხდით ვერას ვლოგ. აი თოვლი. სასწაული, სასწაული. უნიკალურ. ჩემი ეზო არის თოვლიანი. ვაუ, აქეთ საერთოდ გაკვალული არაა. და არადა ვაიმე, პირველი მაგნოლია. აი ზემოთაც არის. რა მაგარია, ე? თეთრებში არაა. წავიდეთ 2 იანვრის დილას სასეირნოდ მზიანი ბათუმის ქუჩებში. აი ესე გამოვიბრანჯე. ჩემი დედამ მთელი ნაჩუქარი საყურეები გავიკეთე. თბილი ხუნღულა შაქეთ ჩავიცვი და არ ვიცი დაიჯერებთ თუ არა, ბათუმის ქუჩებში არ მისეირნია რამოდენიმე თვეა. ჩემთვის ეს ძალიან დიდი თერაპიაა ხოლმე და ფაქტობრივად ეს თერაპია მე მოვიკელი მთელი ეს თვეები. არც ახალწლოდ გაფორმებული ბათუმი არ მინახავს და რა ვიცი, ჩემი გეგმაა რომ დღეს ვისეირნო. ხედავთ ჩემს ნაძვის ხეს, რომელიც გამოიყურება აი ესე და არის ძალიან ლამაზი, რომელიც გადავაკეთეთ გუშინ. იმის გამო, რომ რაღაცეები არ მომწონდა, აი ნახეთ რა ლამაზი ყვავილი დავაბნიე თავზე. და დღეს უკვე მომწონს. 3 იყო გუშინ, ხო? 3 იანვარი იყო გუშინ. და 3 იანვარს დავშალეთ და თავიდან ავაწყვეთ. ანუ ეს სიგიჟე არ შეიმჩნიოთ გთხოვთ. ნახეთ ეს რა ლამაზია. ესეც ძალიან ლამაზია, ეს ბროწეულიც, ეს ჩიტუნაც, ეს გოგოც და ეს კამფეტი სათამაშოც. დეკორები ძალიან ხარისხიანია ეს სხვათა შორის, ცოტა ამ ლარნაკთან რაღაცნაირად არის, მაგრამ არა უშავს. პრინცესა მოვიდა, ემზადება თავისი ბორშის. ეს ძალიან გთხოვთ, ძალიან გადაწკეპელია და ესე გავაკეთოთ, რომ ლამაზი იყოთ და მიირთვეთ ბორში. რა ქნა? ოღონდ აქამდე გვქონდა ძალიან დიდი ჩხუბის სესია. თვალები დასებული გვაქვს გვეტყობა, ხო? კი, ორივე ვიტინეთ, ვიკივლეთ, რა ვიცი, დავგლიჯეთ ერთმანეთი და ბოლოს გადაწვა რომ ბორშზე წავალთ. ანუ კი, მოემზადე დედი. აა, ზემოთაც ნახე. და შემძულდა? რის მერე? ირინა რომ მაჭიროდა მესამე კლასში მისი ხელით ბორშს სკოლაში. მოგიკვდა დედა. ჩემი აზრით აქ ძალიან ცხელა და ქურთუკები უნდა გავიხადოთ, რომ მერე გარეთ არ შეგვცივდეს. მიდი. დამიჯერე. ეს დადგება შენი რა? დადგა. მაგრამ არ ჩანს, სახე არ ჩანს შენი.. კაი, გავიხადე. Всё. ოკეი. ნახოთ აბა როგორ ბავშვს მომიტანენ. დედა, ეს რა დიდი პურია? ვაუ! ეს პური რაში უნდა მევა? არა. ჩემსაც მოგცე, მანა რა იყო? პურია. გაიხილე. ჩვენი შთაბეჭდილება თუ შეიძლება ანა. ეს მე ბოლომდე არ მიჭამია ხო ხო? მე ვჭამ. ნახევარი თვითონ ჭამე. საშინელება. კიდევ ერთხელ დავრწმუნდი რომ არ მიყვარს. მარტვილობა უხალო. უმატურებისგანაც. ძალიან ლამაზია. ველოდები ქალბატონებს და ბატონებს ჩემს საავადმყოფო შეკრებაზე 20-26-ზე. რა უნდა? ჩემი თბილი მოსახლები შენი ჯები შენი.